გამარჯობა, მოგესალმებით. ოთხშაბათია 23 საათი და 30 წუთი და რა ხდება? პირველ არხზე, საქართველოს პირველ არხზე, კაცებია და ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. რა შვები? წინა კვირას რა ხდებოდა? რა მეკითხებოდა განსაკუთრებული თუ ისე ჯარის ამბები უნდა მოგვიყვა? ზუსტად 27 წლის წინ ამ დღეს. დღეს მაგარი დეტალი გაირღვა. საქართველოს ერთ-ერთი პირველი მეილი ამას ქონია. ხო, მართლა? და ისეთი ხალხი დადიოდა ჩემთან მეილის გასაგზავნად. რა დროს მქონდა, იცი, მეილი ინტერნეტი რო არისო? ტრედებს აშენებდი? არ, მართლა ინტერნეტი არისო რა. მაშინ Windows 3.0 იყო, ყველაზე ახალი ოპერაციული სისტემა და ინტერნეტ ექსპლორერი არ ქონდა საერთოდ. აბარადგინე. ვიღაც ბიჭს მოკონდა წერილი? ინგლისურ ენოვან ბიჭს. მეილისთვის რაღაცა ცალკე პროგრამები იყო და იმით სარგებლობდით რა. და ვის უგზავნიდი მეილებს? მე ხა სოფლიო ბანკში მუშაობდი და ნუ სოფლიოს. ხო. შენ დიდ მასშტაბებზე იყავდი და მოდიოდნენ, რა ვიცი, აი ეხა რო უზარმაზარი კომპანიაა იმის მეპატრონი, ჩემთან მოდიოდა მეილებს აგზავნიდი და ეს წამლები გამომიგზავნეთო. გოგი ჩამოდიოდა ჩემთან მეილების გასაგზავნად. რა გამომიგზავნეთო? რა ვიცი, 1000 სულელეც წერდა მაშინაც. თუ წამიყვანეთ, ვაკეთებ წამოყვანა. ის რა ქონდა? მისამართი რა ქონდა? თუ არ იყო ეგრე, თუ როგორ იყო? ქუჩის მისამართი რაც ქონდა. რაღაცა მქონდა რა, აღარ მახსოვს. საბურთალო, ცინცაძის ქუჩა რაღაცა. ეთ იახუკო. იკითხეთ დათო, ეთ იახუკო. ვა. იახუ, არა, რაღაც კორპორატიული მეილი მქონდა და ეს მეილის გახსნას პრობლემა იყო, ამიტომ ხშირ შემთხვევაში ჩემი მეილი თუ აგზავნებდი. რამე საფუთები იყოს საჭირო? ბიჭო, რაღაცნაირად უნდა დაგერეგისტრირებული. ინტერნეტი რო არ იყოს, როგორ გახსნი ახლა მეილს? ნუ ხო ქონდა და. ხო და ადმინს ვახსნევიებით რაღაცნაირად რა. თან სუ ჩართული კი არ იყო ეს ინტერნეტი. მეილს ხო გაგზავნდი იქე ლოკალურ სერვერზე, სერვერზე ინახება და მე კოლს გავაკეთებდით, ეგრე ეწოდებულ კოლს, ინტერნეტის ტრაფიკი რო დაგვეზოგა. ეს სერვერი დაუკავშირდებოდა შემდგომს, გაცვლიდნენ მეილებს და ითიშებოდა რა. ანუ აი რო გვეჩქარებოდა მეილი ხო გაგზავნა. ანუ ფოსტაში მუშაობდი. ხო, ნუ IT-ში მუშაობდი, მაგრამ ფოსტაც რამდენი დღე ჭირდებოდა მეილის გაგზავნა? გაჩნია რა მანძილზე აგზავნა. ატაჩმენტზე ლაპარაკი ზერმე. ხო, იყო ატაჩმენტი, ოღონ როგორ იყო, იცი, რაღაც სხვა პროგრამით ეს გადაკავდა რაღაც ფორმატში და იმ ფორმატს მე აგზავნიდი მეილით. და იმათ გადმოყავდათ ისე? მე იმათ გადმოყავდათ, ხო. მაგარი ნაწოლები არის. ანუ ნუ მტრედებს ხო ჯობდა. ვერ დავდებთაოს. კონ ამ ამბავს რო უყვებოდი ჯანევას. მანქანით მოდივათ ერთად და იქიდან ვიღაცა მიცნო და უქნია ხელი. ჯანევამაც დაუქნია ხელი და იმან დაარტყა წინა მანქანა. შენ უკეთე? რა თვალი აქ რა? დაქნევა? მე ვთხარი ხა აღარავის მიესალმა, ისედაც ის იყო საცობი. მაგრა დაარტყა თუ ისე? აკოცეს. არა, არა, აკოცა რა. ნაზად. კიდე კარგი წინა მანქანამაც გვიცნო და არაფერი არ მოსთხოვა იმ გოგონას და რაღაცა მშვიდობიანად დაიშალე. შენთან ახდება გერგი ბასენზე დაიწყე გარუჯვა? მე არა, მაგრამ მოიმატა ხალხმა და იმ დღეს ძვიმამ რო დასწყო შემოცვივდა ყველა ერთად იმიდან ვერანდიდან ფართხაფურთი. სეტყვა არისო? სეტყვაც იყო. არ დაბეჟა? ჩალურჯებულები. ოდნავ გაშავებულები და ძალიან გალურჯებულები ეს წერტილო. წერტილოვნა. მე ვიყავი 1000-ზე წასული. პროგნოზი რო ნახეთ, მივხვდით რომ იქ წასვლა არ ღირდა და ერთი ადგილი მოძენვეთ, სადაც მარტო 3ჯერ უნდა გაწვიმებულიყო დღის მანძილზე. წავედით სპეციალური აღჭურვილობით და მთელი თევზაობა ხო ზივართ, ხან იქით გაიევებს და დასცებს იმას, ხან აქეთ. მოკლედ აი გარშემო ყველგან წვიმდა და ერთი წვეთი ჩვენთან არ ჩამოვარდნი. ეს კაი და თევზი? ხო, ეს უ სხვა ამბავი მოყვა საერთოდ. თევზი დაუჭირეთ დაახლოებით 1-10 კილოგრამ. ვა. მე რა თქმა უნდა ლიდერი, ყველაზე მეტი თევზი დაუჭირე. როგორი თავმდაბალი ხა? არავითარი თავდაბლობა, ეს არის სპორტი ძმაო. რამდენ თევზს
რამდენი თევზი ყავს ნანახი ცოცხალ. ბევრი დაგიგროვდებოდა. სახეობა თუ რაოდენობა? არა, რაოდენობა რა. რა ბევრი რა. ერთი 500 კონკრეტული თევზი ხო ყავს? ცოტა ალბათ. ცხოვრების მანძილზე? ხო. ბავშვობაში დავდიოდი სათევზაოდ იმაზე ღორჯოზე. ეს ღორჯო არის აი ამ ხელა. და машин ესეთი რაღაც ისინი არ მქონდა აღჭურვილობები და 3 ლიტრიანი ქილით მივდიოდი, ვაუსებდი და მოვდიოდი. იმ 3 ლიტრიანში 300-400 ჩაეტევა და ყოველ დღე დავდიოდი და მომქონდა 3 ლიტრიანი. ანუ მე რა კომპოტები? ანუ შენ არა, ჭირათ მიყოლ. თევზებზე რაღაცა ის გექნება დასკვნები უკვე. იმდენ თევზი ყავს ნანახი რა. კი. იმათაც აქვს ჩემზე რაღაც ჩამოყალიბდა. ბაბაძე თუ გამოჩნდა არაფერი კარგი არ ხდება. ბაბაძე ვაუდივარ თევზები ძახიან ამის ამოსას ქლორი რო ჩაეყარათ ჯობდაო. ეგოისტი თევზი გინახავს? ანუ ოქროს თევზი. არა სხვათა ჩოს. ალალი. აი შტერი რა რომ გიჯერებს და მოდი. კი, ალალი თევზი ერთი ლოქო დავიჭირე ალალი. ჯო, გადავაგდე ანკესი და რაღაცა დიდი მოება ვიწვალე და გამეწყვიტა და გადავაგდე მეორეჯერ გამოვცვალე და ამოიყვანე თევზი, რომელსაც ის წინანენს გავიწმიში ხო. ალალია თუ ღორი ვერ გავივი. ეგრე ბრიყვითებს. შეიძლება თავს იკლავდა. პირველ ჯერზე მაგარ გლანდა. ამოწიე რა. კონსერვატორი თევზი შეგყვედრია? კონსერვის კი არა, კონსერვატორი. ხო, ეგენი ძირითად კონსერვატორები არიან ყველა რა. თევზები? ესეთი ნოვატორი და გასული თევზი არის. რეფორმატორი თევზი არის შეგყვედრია? მიამბოხე. მიამბოხე შემყვედრია. ცრუ. ცრუ თევზი რა, მამაღს რო დაიჭერდა თევზი რო გონია. ორპირი თევზი. უგულო. უზრდელი. კი, ყველა და ერთი, მაგრამ ზარმაცია. კი. შემყვედრია. გადავიდეთ ახალ ამბებზე თუ? გადავიდეთ. ამ სიმსულელეებს უსმინოთ. დიდი რესენი კი არ გაჩერდებია. კახეთში სეტყვის საწინააღმდეგო სისტემიდან გასროლილი რაკეტა საცხოვრებელ სახლს დაეცა და სახურავი და იატაკი დააზიანა. მაგრამ იმ სახლში სეტყვა არ მასულა. ლუცნაური არ არის ეხლა ეს ამბავი. ო, რაღაცას დაეცემა ის რო ისრიელა. არა, შეიძლება რაღაც აფეთქდეს და იშალოს. ხო, მე რა, რაღაც რაოდენობით ისინი არ ფეთქდება. ნაწილი რჩება. იქნებ ქვა ის რო ეს. ყაზახეთში რო ვიყავი. პოლიგონზე. ა, ჯარის ამბავია, მირი. მე ვიყავი საზენიტო სარაკეტო. საზენიტო სარაკეტო ნაწილში და ყაზახეთის და გერმანია როგორებ მეوارდ. ხო და აი ყაზახეთი ცალკე მოყვება. გერმანიდან წაგვიყვანეს ყაზახეთში, მოყოლილი მაქვს გზაშირებით და მემართა და მოკლედ მთელი საბჭოთა კავშირიდან მსგავსი შენაერთები პოლკი ქვია რუსულად ჩადიან ისრიად მიდიან და იმ წელს ჩვენ მოგვიწია საბაზო პოლკად ჩასვლა, ვინც თავისი ტექნიკით ჩადის. და ნუ გონია რომ აი როგორც იქნება ეხა დამთავრდება ეს ყველა, ყველაფერი სროლები დადნება თავი და წავა თურმე სადახარ. თურმე ამ პოლიგონზე თელმა საბჭოთა კავშირმა ხო ისროლა ჩვენი ტექნიკით. ეს რაკეტები ზევით რო ადის იმ რაღაც სასწავლო იმას ხვდება, ფეთქდება, ვარდება, ზოგი არ ფეთქდება, ვარდება და ყველა პოლკი წასვლამდე ვალდებულია ესე წკრივში დადგეს. ეს მთელი ადგილი, ესე გაიაროს და ყველა აუფეთქებელი რა კიდე მოაგროოს. მიალაგოთ. ყაზახეთი დაალაგოთ. ხო და. თან ეს რაკეტა იქ რო არ აფეთქდა, აქ თავისუფლად შეიძლება აფეთქდეს. თურმე რატო ხდება? ეს ველი ზაფხულში იწვის ხოლმე რა და მექანიზმები არ გადიან ჩასაკრავად, იმიტომ რომ პატყაპუტყით ფეთქდება ყველაფერი და ამიტომ შემოიღეს წესი, რომ უნდა გახვიდე და დაალაგო. მეც მითხეს, რომ ყველა უნდა დავდგეთო. მე ვთქვი, ვარიანტი არ არის. მაინც დამიხვანეს. არიყავი დამაჯერებელი. მაინც დამიხვანეს და ბედად მე სადაც მივდიოდი, მარტო 1-2 რაკეტა შემხდა და გაუცვალე ვიღაცას ადგილი.
ცოტა იქით და ნუ რაკეტების ხამი ვინც იყო? აუკეთებელი რაკეტების ხამი. სუივა ამის თმა მინდა ჩეულებრივი ამბავი, მაგრამ შეიძლება თვითონ ამ სახს ესროლეს. ამიზნებით. აი ეს ამხელა ისტორია იმიტომ მოყვი რომ მე ეს გეთქვი. ხო, ეს დასკვნა გაიკეთე. ეს რაკეტები მე მგონი უნდა მოხსნა და წაიღო იქ Game of Thrones-ში. დრაკონების ჩამოსაყალიბად. ზეთყვას არ შველის და რომ ეს სერიაზე ხარ შენ? რამდენი დრაკონი გონია ცოცხალი? ჯერ სამივე ზებრვი დაწყდნე. რაღაცა ჭირი შეეყარა. სილამდე დრაკონის გრიპი. იუსტიციის სამინისტრომ 48000 ლარი გამოყო ყოფილი პატიმრებისთვის ტატუების მოსაშორებლად. ეს ვისაც შეცდომით აწერია ეგო. თეატროლოგიანის თქმით, ციხეში გაკეთებული ტატუები ნურდებს ციცოცხლეს ხელებს. პატიმრებს, ან თეატროლოგიანის თქმით, პატიმრებს ეს ტატუები ხელს უშლის მე რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის თვისში. აა, სამსახურში აღარ იღებენ? თვითონვე არ იღებენ სამსახურში. რო წაუშლიან, მე მიიღებენ. ეს მოიგონეს? უზრდელობებს შლიან თუ ყველაფერს? თუ მზეთ გადააკეთებენ რაღაცა. დიქტატურა თუ უნდა გეკეთოს? 48000 არ არის ბევრი. ძვირი რე სტატუ. წაშლა ძვირი რე? უფრო ვიდრე გაკეთება. ნუ ეხა ეჭიმაქ რომ ვიღაცა წამშლეს და იჭერენ. 48000-ით დაიზოგება. მეფემ და დედოფალმა განვითარდა, მარტო მეფეზე ხო იყო, ხოლმე ხა დედოფალი დაემატა. აბა. მანქანები სასამართლოს დახმარებით გაიყვეს. ანუ დავა იყო ქონებაზე და მანქანები. მანქანებზე იყო. დედოფალი Porsche Cayenne-ს სამურზაყანოს და ბორჩალოს ვერ. მანქანებზე. Porsche Cayenne-ით იწყება. დედოფალი Porsche Cayenne-ს და Mercedes GL-ს წაიყვანს. აჰა. ოს როგორ მოახერხებს არ ვიცი. ხოლო მეფეს სეფეკალი დაჭდება იმას. ხოლო მეფეს BMW X5 დარჩება. აა, სამეფო მანქანაა ის. მოატყუ ეს. აშკარად მოატყუ. X5 გახდა სამეფო მანქანა, ანუ ბაბულიკური აღარ არის დღეიდან. X5 კონტროლს რაღაცნაირი არ არის. ეს არო ხდება მეფეს X5. აბა რა მანქანა მოუხდება? X6. როგორც მინიმუმ. თელავის სოფელ აკურაში ადგილობრივებმა 9 მაისთან დაკავშირებით სტალინის ბიუსტი დადგეს. აუ, კიდე დადგეს ეს. მოქალაქეებმა სტალინის ბიუსტი გორის ცენტრალურ მოედანზეც დადგეს. ანუ მარტო აქ არ მომხდარა ეს. არა, ის დროებითი ბიუსტია რაღაც. ერთი დღით გამოაქვს და მიაქვს უკან გორში რაღაც. ეს ბევრჯერ დადგეს, მე შეუღება ვიღაცამ, მე წაიღეს, მე სპექტაკლივით გამი რა. რაღაც პერიოდი. რაღაც პერიოდი. ანუ ეს პრემიერაა. და ფიშებიც არის, მხოლოდ ერთი დღე. სტალინის ბიუსტი. სოფელ აკურაში. სოფლის ცენტრში. არა და ის არის, კანონით აკრძალული. ჩვენთან იმის სტალინისტური სიმბოლოა, ხო, სტალინის ძეგლები წაგდაული, არ შეიძლება და დაბა სახლმუზეუმში და როგორც კომუნისტური სიმბოლიკა თუ არა მაგდა ვთქვა ბიზაშვილი იყო ჩემი. ან როგორ მორიგი უშებიანი კაცის ბიუსტი. აკრძალულია. და მე პოლიცია რომ მე უი სტალინია წავიღე. მიაქვს. სხვა რამე რო დააწერო და გააავს. იუსებ ბესარიონ. ადიბასები ვიცი რა. სხვა რამე არის. სტულინ. სტალინის ორეულის ბიუსტი რო დაწერა. ბაქოში მიმდინარე ძიუდოს გრანდ სლემზე პორტუგალიის სახელით მოასპარეზე ანრი ეგუტიძეს ჭიდაობისას კიმონოდან მობილური ტელეფონი გადმოუვარდა. არბიტმა ორ თაბძოლა შეაჩერა და ქართოს წაგება ჩაუთვალა. აუ, საწყალი. რატო ვისი მობილური იყო? თავისი. თავისი. ან თავისი მობილურისთვის? აბა შეიძლება გეკონო მოპარული მობილური გადმოვარდა. რა ვიცი, ვიფიქრე უცებ, ხო? საჯის, საჯის მობილური. რომელიც ძინა დღეს მოპარეს. ოღონდ ძანსასაცილოა ტატამზე რომ მობილური თუ ვარდა. კი, ტურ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 
მსჯულობა.
და იქნებ ჩაუდეს. მოწინა აღმდეგენ. ვიღაცა, აბა მობილი რა თუნდა და მაგ. ბატონო, მნიშვნელოვან ზარს ელოდება. ფას ელოდება. იმ მომენტში ხვარი ხო, რაღაც მომენტში რომ ისწორებენ რა. ხვარი აი რა ეჩეჩება და რეონებია და იმ დროს რო ისწორებ თან დახედავდა ან რა. რატო არ შეიძლება მობილურით რო იყოს? Ну, რა ვიცი. გასაშავებს, გამოსხივება აქ ალბათ. შეიძლება იმას რაღაც ვიდეოებს აჩვენებდა და აცინებდა. მოცინა აღმდეგეს. თეატრაში ო ძროხა საარჩევნო პლაკატებს ჭამს. რა გაჭირვებული მხარია, ბიჭო. მართლა ჭა. ხო, იცის რო ის დაპირებები ტყვილია და პირდაპირ პლაკატს ჭამს. მერე საჭმას არავინ არ მისცემ. აი გადენა, ვიღაცამ გადენა. კი, გადენა, ნახე, აქეთაც დაგჩაო. ეს არევასა. უდაბნოში რო იყოს ხო და ბალახი არის. ჩვენ ის უფრო გემრიელია ის დაპირებები რა. საინტერესოა რომელი პარტიისას ჭამს, ანუ მოწინააღმდეგეებმა შემოაგზავნეს. ეს ლურჯია, ოცნებისას გავს. ოცნებისას გავს ხო. თქვენ გამორიცხავთ რომ პოლიტიკურად მოტივირებულია ეს ძროხა? არაფერს არ გამოვეცხავ. და ვთქვათ აი ეს თუ იმას ჭამს ხო ქართული ოცნებისას. აა ვთქვათ იმაში რა ქვია, ნაცების დროს ფერმის მთავარი ძროხა იყო და მოხსნა. ეს ბოღმა გუში ჯარჩენილი. შეიძლება. შეიძლება ამის პატრონია. არა, უფრო ძროხა მგონია ანგაჟირებული პოლიტიკურად. პატრონი შეულევრი მწყემსი კაცი ჩანს. უქნევდა ხელს. ის პატრონი კი არ მისდევს. ვინც აკრავდა ის უქნევს. აბა დეპუტატი მისდევ. ეს ახლა იმას მოხდება, თეთრი სახლის მოხსენებები რო არის ხოლმე ყოველწლიურ არჩევნების შეფასება რო ძირითადად სწორად ჩაიარა, თუმცა დაფიქსირდა რამდენიმე ძროხამ შეჭამა პლაკატი. ხო, თუ არ გამოდეს მეორე ის არის, სადაც იგივე ძროხა აკრავს პლაკატს. ესეთი წებოიანი დიდის ჯამი კიდე. აქ შეიძლება რამხელა კომბინაცია თამაშდება, იცი რომ ამ ძროხამ ზუსტად იცის. რო უღებენ. თუ იმან მოიგო. ამით იგეიფებენ. და ამიტომ ეხა დადის და იმ პლაკატებს ჭამს, რომ იქნებ გადაურჩეო. ანუ გადარჩენისთვის იბრძვის რა. გამოგვიგზავნა მირიან ფირცხალაშვილმა. აბა. ავიყვან ბინაში ორამ სან სტუდენტ გოგოს მისამართი უნივერსიტეტის ეზო. ეზოში ცხოვრობს? ეგ გაგიკვირდა? ისულაც არ არის აგვირველი. ავიყვან ბინაში ორ აბა ორან სტუდენტში სამ სტუდენტ გოგოს ბინაში ბევრი აიყვანს. ველოდებოდი მეც კი ავიყვანს მაგ. რო გამოკითხო. მეც ავიყვანე, მაგრამ ჩემი ცოლი გამოყრის ხო. სტუდენტ გოგოს არ ვიცი და შენ ნახნად გამოყრი. ანუ სასმელია აქ ხო ამას? თან ჩამოყალიბებული წარ არის 2 ან 3. ხო. 4-ზე ზუსტად იცის რომ ვერ გაკაჭავს. ერთი ეცოტავება ხო. ერთი აიყვანა და არ გაუსწორდა. როგორი განცხადება იცი? თუ ვინმე წამოეგო რატომაც არა. რას კარგავს? პრინტერზე ამობეჭდა და გააკრა და. გვერდზე შეიძლება განცხადება აქვს, რომ ავიყვან ერთ სტუდენტს ორი არყით. ან რაღაცა და ესე აგროვებს ყველა. მე რო განცხადება ვინმეს ბინა ხო არა და არაფერი არ გააჩნია. ამოვარ ბინაში. მარტო და ორი ან სამი სტუდენტი გოგო. და ერთი არყიანი ბიჭი. ფაქტურად 0-დან დაიწყო. და უკვე ნახე განცხადებები აქვს. ნომერი ეს უნდა დაურეო. ბრატ რაკენი მარტო. აი, ვანა ორიანსა. და იმას ხო მეორე განცხადებები გან. რაზე მეკითხე? აი, უნივერსიტეტის, აა, უნივერსიტეტის ზონა მე. კაი კაცია, ჯიგარია რა. კი, კი რა. არ ბალავს რაც უნდა. ინტერნეტში პოპულარობა მოიპოვა ჩინეთში მცხოვრებმა კატამ და მისმა ფოტოებმა, რომელსაც განსაკუთრებული სამსახიობო ნიჭი აღმოაჩნდა. ფოტოები მის ინსტაგრამ გვერდზე ვრცელდება. სამსახიობო ნიჭი, სხვა ნიჭი აღმოაჩნდა, ინსტაგრამ გვერდი გახსნა. ფოტოგრაფი დაიკირა. რაღაც მახუცსაც აკეთებს აშკარა. რამე ნიჭი ეტყობა?
კი, ნახე სულ სხვადასხვანაირი ემოცია. რამდენი მიმიკა შენზე არ ვინახე. მაგრამ თუ არ აქვს ინსტაგრამი. არა აქვს. ხო, აქვს ინსტაგრამი. მაქვს. და იყენებ რამეში თუ თუ გიგდია რა იცი რა, რა მოხდება. როგორ სურათებს იღებს მართლა რა? ვინ? ეს კატა თვითონ კი არიღებს. არა? არა, თაგვიღებს. არა, კამერას დააყენებს 10 წამზე გამოდის დგება და თაგვიღებს ბიზნეს, თავი არის მენეჯერი. თაგვი და ის შუა ძაღლმა გადაუღო. ის შუა პასპორტის სურათს ხოცა. მარა არევასა. ეგ არ დაიტოვა ეს. პირადობის ეს სხვა დაბოღებულმა გადამ გაურცევა. ჩაუგდო. ფრანგულ სკოლაში 15 ცხვარი ჩაირიცხა. ესე არის. ფრანგმა ფერმერმა 15 ცხვარი სოფლის სკოლაში დაარეგისტრირა. და ეს იმიტომ მოხდა, რომ ადგილობრივი ხელისუფლებამ მოსწავლეების სიმცირის გამო სკოლების რაოდენობის შეზღუდვა გადაწყვიტა და რაღაც დრო შეევსო ცხრები. მაგარი რა იქნებით ის სკოლას რომ ამთავრებ და ამათთან ერთად რომ იჩითები ბოლო ზარზე. ამათ რომ აწერიათ რაღაც. მეტად რამდენი დაამთავრებს. ირველი გაკვეთილი სკოლას და რამდენი ჩაკაფულად შეეწირება ბანკეტს. ბანკეტზე რო ვიტყობ, ის სად არის? აქ არის. ეს რაღაცა ზუაკეთა ცხარი მაგარი ჩარჩენილია. კი, კი, აი რაღაც სამორჩენი ბეც არის. სანაც მიიყვანეს. ეს ბეც არის. ის იქნება ოროსანი ზედა ცხარი. ის არის მორიდებული, აი იმალება. ჩაკეტილია. ხო, ხო, ჩაკეტილია ბოლოში ზის ხოლმე იქნება. ოროსანია და ყოფაქცევაში ხავს მარტო 4. ინტროვერტი ცხარი. წინა ისეთი ცხვარი არის და თავისი ჟურნალი რო აქვს. ხო, სკოლაში. ხო, მასაიველიო ჩაწეს ესეთ ჩაწეს. ნორვეგიის ახალდანიშნული ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ ადამიანებმა უნდა დალიონ, მოწიონ და ჭამონ რამდენიც უნდათ. შენ გენაცვალე რა. ახალი. შენ გენაცვალე. როგორც თავად ამბობს, იგი არ აპირებს მორალისტური პოლიტიკა გაატაროს და ადამიანებისთვის ჭკუის სწავლება დაიწყოს. როგორ უნდა იცხოვრონ და რა უნდა გააკეთონ? უბრალოდ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ეს ცუდია და მე თუ თვითონ უნდა გააკეთონ რაც. უნდა წავიდე ნორვეგიაში ჩაუბარდე. რა? ხორცად? მოჭამე. ჭამე და მსმელა და მწეველა. თუ არ ყავთ, აი მოვედი. რო ჩადე, გავიგე რაღაც პრობლემები გქონიათ. უჭმელიერი ხარ. საჩინოებად უნდა ჩაბარდე. მინისტრთან ეს იქნება მაგალითი რომ გამოვახალმე მინისტრი და ბრიფინგზე რომ იყვის ვიღაცა ხომ უნდა ედგეს გვერდით. აი, ნებისმიერ იმაზე ხელს გაიჟვერს. ისე რაგი ჩვენმა მინისტრმა როდის თქვა არ ჭამოთ, არ დალიოთ, ან არ მოწიოთ. ისე ჩვენ სასოციალო თქოს. უბრალოდ სიგარეტებს აწერენ რაღაც სისულელეებს თორე. ხო და ხატავენ საშინელებს. ფუ. გადავიდეთ ჩემდეგ ნაწილზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია დამტრობის ცენტრის ხელმძღვანელი გუგა ქაშიბაძე. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგი. ნორვეგიის მინისტრს ეთანხმებით? ეთანხმებ. სამივე პუნქტში ეთანხმები. მასაკუთრებით ჭამაში. თქვენ გაიხარეთ რა. ჩები აქ. აღარ მიდიხარ. თქვენი მიმართულებით თუ ეთანხმებით. ლეგვის ნახარს წაისვას ხალხმა? რამდენიც უნდა? არა, ლეგვის ნახარზე არა უკაცრავად, ეს მარტო ქართული ვარიანტი არის, ნორვეგიაში ისეთ რაღაც არ ხდება. მარტო ქართულ სინამდვილეშია, იმიტომ რომ მერიდება კიდევ სხვა ქვეყნის დამწრობის ადრესს ვკითხო, რომ თუ აქვს მსგავსი გამოცდილება, იმიტომ რომ ალბათ ვერ წარმოუდგინეთ ატონა ბოგინდეს ფოთლები მოხარშო და წაისვა და დამწრობა მიიღო. როცა შეიძლება იმის დალევა ხო? არა, შეიძლება ისე უნდა ვკითხოთ. შეიძლება სხვა ქვეყნებში სხვა რაღაც ნახარშებს ისვამე. ვთქვათ, ავოკადოს, ბანანის ქერქის. ო, უცხოელები არ მოდიან დამტრობის ჩივილი? უცხოელები არ მოდიან, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი ვთქვათ, მიმე ამირანი, ვინც მოხარშა წაისვა და ლამაზი ფერი მიიღო, ეგეთ რაღაცა ბუნებაში არ არსებობს. ხო, საიდან აგორდა? მე ვთქვი, დივერსია რაღაცა და თან დაამბერ ცნელობები იყო, ვიმასაც ეგონა, რომ სხვა ცხელი წაისვა და გააგრილა და გრილი წაისვა მაინც დამტრობა მიიღო.
ჩასო პაციენტი ყავდა ის შუშების აპრელებელი რა იმაში კონდა ჩასხმული და ეს თანაბრად გადაინაცვლა რომ ლაქება მაგას დაიწყება იმათმა არიციან ცოტა შორიდან ვისაუბრებ თანაბრად საცვალე კონდა გაკეთებული და ყოველშემთხვევაში მოხარშავ წაისვა და დამწრობისაც გაიცნობ არის ერთ ეგ ხო და აბა მაშინ გითხარით როგორ უნდა წავისო ხო და რა რაოდენობა და რომელი მეგვიჯობია შავი თუ არა მაინც არავინ არ დაიჯერე თქვენი დიპლომი გასაგებია მაგრამ ხალხი რო გძენია მაგას მაგას წინ ვერავინ დაუდგე მე მგონი დოზების პრობლემა უბრალო ყოველ წელს ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ბოლო წელი იქნება ხაც მაგიბედი 2019 წელი იქნება ვიღა უნდა გამოიწვია ლეგვის ფოთლების ნახარშის გარეშე წლათ მინდა გამოვა დაი რო იტყვიან რომ აი თქვა კაცობრიობამ დაამარცხა კიბო 2019 წელს საქართველოს დაამარცხა ლეგვის ნაყენი მარა ოიცა ოცრება ახალი სენი რაღაცა იმისი შარშალ ვიყავით ძალიან ახლოს ამ მიზანთან მარა 4 პაციენტმა აგუშალა გეგმები აგვისტოს ბოლოს. საერთოდ არ არის სასარგებლო ცოტაც რო წაიქს. არა, ეს ხალხი იქნება შევავე. იქეთე მოხმე, ზოგი ხა არც მინდა თქვა, იმიტომ გაიმეორებენ. აუცილებლად გაიმეორებენ. აუცილებლად გაიმეორებენ. ამას იქეთებენ. რეტროსპექტივად გეტყვით. ბამბიტი სვამენ ცოტა. მეჭეჭებს იწვავენ ხო. იმიტომ რომ ქიმიურად ძალიან აქტიურია და არ არის აუცილებელი რომ ზეზე გახვიდე რომ დაუწრობა მიიღო. თუარეზეც რო გაიზერნო, ხო? მაინც წავს. ხო, მე ვიცი რომ აი ანუ ეგ მეჭეჭების რომ მოწყვიტა ყვახის ანუ დამწიფდება, რაღაც ძერო გამოდის, ხო? ხელოვნურად. და ის მოწყვავს. აი ხა ნახავს რომ მოხარშავთ, ან ემალის ქვაში ხარშავ და ფთისები ბოლომდე შეუნარჩუნდეს ხა. ქიმიას უნდა იცოდეს. ხორჯობი რომ ქვის ქვაში მოხარშავ. ამატების ფთისებებიც რომ შეიძლება. რომ ასხივებდნენ. და მოვიდა პაციენტი დამწვარი და ანათებდა. რა არის იცით ეს აგძალო არ არის სწორი. რამე თუნდაც ჩაანაცვლოთ რა. აი თქვათ უნდა თქვათ რომ ლეგვის ნახაშის მაგრამ წაისვით თქვათ კიტრის ბატკნის ჩაკაფული. ბატკნის ჩაკაფული. რა იცი იქნება უარესია. არა თქო. წასმული იქნება. სუსტად იცის. ჩაწოლილიც იგი. და ეს ხმებოდა და აბანავებს. ჩაკაფული უფრო წვირი და უჯი. ჩვენ მაა სამაგერეთ ნახეთ ცოტას წაისვამს და რამდენი ხალხი ბედნიერი იქნება. კაცებიც ხო ისმოვნენ. ჯიგები ძმები. ხო და აი შემთხვევაც ქონდა. ესენ რომ მოდი. და რატო წავისვიო რა. რუჯი მინდოდა. აა სხვა თქვი ნორმალური ხალხია ეგენი? ანუ ექიმისგან ძალიან რთულია შეფასება ამის. ბუნებრივია ყველა მათგანი ნანობდა რომ ესე მოიქცე დრო. იყო ვინმე ვინც არ ნანობდა. მაგრამ ქონდა ისე შემთხვევა ვინც უარზე იყო რომ ბოლომდე იძახოდა რომ მე არ წამისვიო. და ყოფ წამისვესო. ჩამიდეს. ხა ჩვენც უკვე იმდენი გამოცდილება დაგვიგროვდა რომ ჩვენი გაცურება ზეგრე ადვილი არ არის. რამდენი წელი რაც ეს სენი გჭირს ერთს? მე 6 წელი იწყება წელს. და ყო კავშირს ანუ არც მართლა არ არსებობს, არცაც სოფლიოში სხვაგან არა, მსგავსი გამოცდილება, მართო ჩვენ გვაქვს შეგვიძლია. ო, რაღაცა ეროვნულია უკვე. რაღაცი თვით უნიკალურები. რაღაც აი საცივი გოზინაყი ლეგვის ნახარში. ნახარში უკვე ნელა-ნელა. ვინმე აი 6 წელია ესენია. ყავთის ეს პაციენტები რომელიც ყოველ წელს მოყვა. ჯიუტი. არა, ეგეთი პაციენტი საბედნიეროდ თუ საუბედუროდ არ აქვს. რომ გამეორებითაც იმით რომ ყველაფერი ძალიან მტკივნეული. ძალიან დისკომფორტია და ძალიან როგორ გითხრათ. მალევე იწყებს ხო მოქმედებას. ეს არ არის დღეს წაისვლა და ზეგ მორჩე და ჩვეულებრივად სამსახურში გახვიდე. აბა ახლობით 10 დღე მაინც გჭირდება კლინიკაში წავალ, იმით რომ ძალიან სერიოზული ინტოქსიკაცია მოყვება ამას, შეიძლება რეანიმაციაში წამოჩდე. მე ის სეზონი ბოდიში და ჩაგდებული გაქვს, იმით რომ ზეზე ვეღარ მოხდები, იმით რომ ყველაფერი აგიჭრელდება. მართლა? ანუ 10 დღის მერე რუჯი არ ჩება? რა თქმა უნდა, დაახლოებით მთელ სხეულზე კანი გძურებმა იცოცხლოთ. აუ, აუ, აუ. ანუ ჩეულებრივი დამწრობაა, ოღონდ იმენა. ჩეულებრივი ქიმიური დამწრობაა ჩეულებრივი. მე რა ამოგვიდის კანი თუ ესე გათავებული და კანი კანი ამოგდის, მაგრამ ყოველში დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ზეს ვერც დაენახობდი და რა ნაგეჭებდა. და რატო არა კითხებთ მე? ხო, ამდენი ნიუსი არის იმაზე. ყოველას ვეკითხები. და ძალიან სპორტული ინტერესი ველოდებით ხო როდი შემოვა თამოვე რომ ტელევიზიების რუსთავი ორს უჯერე? ყველა ფერს ტყილს ამბობ და აღამაგას ამბობ მართალს. ეგ ყველა გონია რომ მე
სხვის მაგალითს არ გაიზიარებ, ხო ამოვდი, ვიღაცა მეტი მოხარშა ამან ცოტა ნაკლები, ვიღაცა წამოდუღებამდე, წამოქაფებამდე ჩამოიღო. ეს ვიღაცა მე თქვა. ეს სწორად გააკეთა. განაზავა, ჯერ თითი ჩაყო მერე ფეხი ჩაყო და ნუ თავისი ისენი აქვს. ამაზე ხალხი ზის და ფიქრობს, ხა ესე კი არა, უცებ მოხარშა და გადაისვა. აუ, არა და თუ მივაგენი. ჩვენ ვიქნებით ყველაზე გაროჯულიერი. გადადუღებას არ შვენ. და იქნება რომ ხარშავეს ნაკაფი უნდა მოხსნა. რაღაცა მინდა ავაგდო კიდე 1-2 კაცი. მეორე დღის ბორში ხო კაი. ესეც ესე ხო არა. გავიჯდები ხო. გავიჯდეს, უფრო კარგი. შეიძლება მარტო ლეღვი არ არის და რაღაცა უნდა დაამატო რა. პიტნა უხდება და ომბა. იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ტყავი გზება არომატიკს. ტყემაში ამოვლებული შემწვარი კატამი ვეთქა. ეგეთ ხალხს ახასიათებს მაგას კაი ადრე თუ გვიან დააჯერებ. ლეღვის ნახაში აღარ, მაგრამ ახალს მოიგონებს რაღაც. კი, აუცილებლად. ხო, ეს ხო რაღაც. და რა არის, თუ ძალიან საშიში არ არის, იქნება ისევ ლეღვის ჯეროთეთ. იმიტომ რომ ეხა რომ თქვა ადუღებული ტყვია შემოვიდეს მონდაში, უფრო ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ძალიან საშიში. ან კუპრი. აბედნიეროდ ხა ისეთ შემთხვევა არ ყოფილა რომ ვერ მივასწარით, მაგრამ იმიტომ ჯერ თვალებში არ ჩაუსხამს არა. ქონდა შემთხვევა რომ ბევრი არც დაყდა რეანიმაციაში მოხდა ორი კვირის განმავლობაში საკმაოდ სერიოზული მკურნალობა დაჭირდა და ეს პიკი იყო პირველი, ანუ 6 წლის წინ პირველად რო გამოჩნდა, მაშინ თუ მეორე წელს იყო. პირველი პიკი იყო 15 წლის გოგონა, ვინც დაიწყო ეს ყველაფერი. მოხარშა, წაიწვა. და შევიდა ისტორიაში. დინესების რეკორდი. ყველა ტელევიზია გააშუქა და როგორც კი გააშუქეს და წამოვიდა შემთხვევები და წამოვიდა და წამოვიდა. როგორც კი თქვენ რო ეს არ შეიძლება, აი პროტესტის ხნობა გაუჩნდა. ანუ მარტო თვითონ ხონდა თუ ინგარი. დასკვნა. როგორ არ შეიძლება, რატო არ შეიძლება რა? აუ უზე გვატარებთ მილიონებს გვახდებინე? ლეღვს მიაქვს საქართველო. მე როგორი ერთი წელი, აი ეს მესამე წელი იყო საერთოდ ჩავაგდეთ, რა მხრივ ჩავაგდეთ. არც კომენტარი არც გავაკეთეთ. იქნება ბანუშო ახლა. იქნება დაავიწყდეთ, მაგრამ მეოთხე წელს შეულებრად განძორდა. ეხა რა მაინდა? მოკლედ. ხალხო, მომისმენთ არ შველის, არ რუჯავს, წვავს და ხარჯია პირიქით. უარეს. რა ფენომენი მაინტერესებს? ცის პირველი გოგო. ეღა უკვე დიდი იქნება. ხო, მაგრამ და ეს იზმა და ისა წარმოიდგინეს ეს ინფორმაციას რო უყურეს და თუ აცხადებენ რომ კიდე ვიღაცა ჩემი სკოლა. ოჯახს ხარ მე დავიწყე. იმან როგორ მოიფიქრა? ეხა ხო, აი თავში უნდა მოგივიდეს რომ მოდი ლეღვის ფოთლებს მოუხარშავ. აი რატო თქვა? ვერგეთ ეს მაგ რავალ ძარღვა. არა, შეიძლება რავალ ძარღვა ცადა. ქვაბი. მამამდე მივიდა რაღაცი. შეიძლება ხილვა ქონდა. ან თქვათ რაღაცა სამარხი გათხარა და იქ იყო რაღაცა. ქვაბი მახსოვს, ემალის ქვაბი იყო, იმეორებდა. ქვაბი თვე მოიყვანე? კანკალებდა სარუშე. მე ვიკითხე და რაღაც რაღაც ემალი კიდე თვისებებს უნარჩუნებს და ეფექტი მეტი აქვს. ეს მოხარშა, გააგრილა. წაისვა. ჩოთქით რაღაც ისეთქვა ჩოთქით. რამე მოიყვანეს უკვე. შეც თავიდან გაკურებულები ვიყავით. მეორე ფენაც მისცა თუ ერთი ფენას აკეთე? არა, ერთი ფენა დაისვა. შემოდა ალიფა უნდა გაეშვა. ძალიან გაკურებული ვიყავით, იმიტომ რომ ჩემთვისაც პირველი შემთხვევა იყო და არანაირი გამოცდილება არ ქონდა. სადღაც აი გონების კონტროლში არ დაკრათ რო კაცო, მართლა ესე შევა. მეექვსე წელია ბოლო. დავიჯერე, ჯერა აშკარად რომ ლეგიჯობია ჭირათ ჭამო, დრე ოხარშობა ესე რუჯისგან, ანუ ლეხს რო თავი დავანებოთ, რუჯზე მიფიცხებული ადამიანები დამწრები ბევრი მოდიან ხოლმე. ძალიან კი, ძალიან მარტო ლეხის ფოთლების ნახარში არა, მთელი ფორმულებია, რაც გვაქვს. ეხა კიდე არ გავიმეორებ ზუსტად იმ ფორმულებს, მაგრამ რამე გამოტოვეთ ინგრედიენტი. ვარცვალო, ვარცვალო. საჭმელი სოდა, იოდი, ბოლომდე არ უწყვი და ერთხელ გავიმეორებ. ერთ-ერთი მინერალური სასმელი. ანუ ისეთი მინარევები რომ ამაზე ეს უბრალოდ მოფიქრებული არის, ამაზე ვიღაცა ჯიდა და ფიქრობ. ქიმიკოსი რომ ხო, აი ხელნაწერიც მინახია, რაღაც ამდენი წილი ეს უნდა იყოს, ამდენი წილი ეს უნდა იყოს, ყველაფერი წაისვა და მე რომ მოხდები დავწრობის სერიში. ნება. დაახლოებით ესეთი. მაგრამ რა არის? ამ მიმართულებით ვიღაცა თუ მუშაობს, რაღაცას ეწებს, ან მეტამფეტამინს.
არა, თან ეს გზად-გზად სდის ვიღაცეებს. აქ რაღაც 2 და 3 რო იყოს კიდე ეს არის. აქ არის ძალიან რთული დაახლოებით 14-15 ნივთიერება, რომელიც ერთმანეთს შინაურიო და თამას თავის რიგი ჭირდება. ხა უბრალოდ არა, თქვა დახევარსაც მოამზადო რაღაც სადილივით, კიდე ბოლომდე არ ყველაზე უცნაური ისეთი დამტრობა რა ყოფილა? ყველაზე უცნაური დამტრობა? სიყვარული დამტრობა. ნუ დათოთქოლები. ეხლა ყავდა პაციენტი, რამდენად უცნაური ყო ვერ გეტყვით, მაგრამ ისე იგი ჩართულ ელექტროხელხში თან ასხავდა ბენზინს და თან ეწეოდა სიგარეტს. და თან ამ ხერხს აქვს. ეკინო ნანახი, მაგრამ თან აფერგლებდა. აი რა გითხრათ ეხლა, ძალიან უხერხულია ხა იმისგან ამაზე ხუმრობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვაკურებულები დავრჩით ყველანი. და თვითონ გაკურებული იყო ის როგორ და მემართა. ამუდინები კანონი და არღვია, არა მარტო ბუნების, ფიზიკის, ის ყველაფერს. შენ რა დაგიწია რამე ესე? სერიოზულად. კი, ფეხი დამიწია ძალიან სერიოზულად. და დავესესხები პერიოდს. ჯარში ხარ და? არა, არა, ჯარში არა ვარ, 90-იანები დენი არ არის და კერასინკაზე ადუღებ. ხო. ყველაფერს. ყველაფერს და შესაბამისად დანის დასაბან წყალსაც და ჯაიდანი ავადუღე და დავდგი და მე გავედი და სინათლე რო არისო შემოვედი ეს ვერ დავინახე და მე ზურგი დავიწვიდა. ზურგში მაგარი არ ვარ. მას მე აღარ აკუთებ. ზურგი რანაირად დაიწე? ზეზე რა. აა. თან თანაც მელიც მეცვა და კოლგის ქვეშაც. ბაღდათ ლეგვის ნახარში იქნებოდა. ესეც აუხსნათ ხა? მაწონი ხო არ არის მაგ დროს ერთადერთი? არა, ერთადერთი არ არის, უბრალოდ მაწონი წყლის აორთქლებას თარბუზდებს სითბოს წარწმევა. ფიზიკიდან ესეა. მაწონი წყალს შეიცავს დიდი რაოდენობით და მაწონს რო წვავთ, წავისმევთ, წყალი ორთქლდება და უბრალოდ გრილა და ქსიაულის მეტი არაფერი. პირდაპირ წყალი რო დაესხა თარჯობდა? დაახლოებით ეგეთი ეფექტი ექნება. და ზეც რო ისვამს ზოგი? არა მარტო ზეც. კარაკიც გამიგია. სულ მახსენდება გოგონა, რომელიც სადღეღო წყლით დამწვარე მოიყვანეს და თავიდან ბოლომდე არის ბუდიში და შარდში გაგონპულია და რომ ვიკითხეთ, რო აბიჯი მოყვართა და ვივისი შარდიც იყო ალბათ. შევაგროვეთო და გადაავლეს მთლიანად შარდი. რა თქმა უნდა, ჯობია პირველად დახმარების საშუალებები, რომელიც ნებისმიერ ყველანა ბიძი არის აფთიაკი. ანუ შარდი კარგია. ანუ დაახლოებით როგორც მივხვდი, ყველაფერს ხმარობენ გარდა დამწრობის. ყველაფერი შეიძლება, ოღონდ დამწრობის. ამ დაწვალებას ერთი ეკარო. მე კიდე რა გაგიგე. კულინარი უწიში ვერ ნახავ საშუალებასო წასმული არ ქონდა. საერთოდ ზეთი ზეთი და შეთხოვა ქონია მანქანის ზეთი ქონდა წასმული. ატრაბოტკა. მანქანის ხელოსანი რატოვის ზეთი წაისვი და მანქანის ზეთი წაისვი. დამწვის წამალს აფთიაქში რამე ხო არა ხატია ისეთის რაც სიგარეტს რო ეშინია. არა, არა, ესეთი კაფეა, რომელიც ნუ რო დაისხავ თუ თავი დაეწვა რაღაც ასაცილო. ვიცი, რაღაც ბიზნეს სუმაგას ვისვამ. და მე გამიგია თითის დამწვებს ყურზე მოიკიდეო და გაგივლის. კი, აი ეს საწელია. მუშაობს ხა მე სულ ეგრევ მე ხუთე კურსზე ისწავლე. შეიძლება რომ წარ მოიკიდო ყურზე მაინც გადაგიაროს ხა ეს. მოდი მოусმინოთ პროფესიონალს. პროფესიონალი რა, არაფერი ამათ არ წოდნია. ხახი უკაროს თვითონ. ჰობებზე რო გადავიდეთ, ამოვიკითხეთ თქვენი ჰობები. სამი ძირითადი თუ შემეშლება ხატვა, თოჯინების კეთება და ალპინიზმი. აა ექსტრემალური სპორტები. და ლეგვის ნახარში დამწარს ადამიანებთან ურთიერთობა. ეგ პროფესია. ხატვას ხატვით მოყვარულის დონეზე ბავშვობიდან ვხატავ კარიკატურებს, მაგაც გამოფენებსაც ვაწყობ, მაგრამ მარტო მოყვარულის დონეზე. თოჯინების კეთება როგორ ცოტა ცოტა უცნაური ამბავი. ამ ესეთი თოჯინების არა, მოძრავი თოჯინების არა. უბრალოდ ესეთი რობოტები. რბილი თოჯინების თუ ხის და რაღაც ესე. არა, კარკასი ლითონისგან კეთდება და თავიდან ტევნები სპეციალური მასალისგან, თავის ტანსაცმელი იკერება და ოთხში ძალიან შრომატევადი საქმეა. ხო, აი ნუ მე ძანდეხანსონდა თითო თითო. და ახო თვენახევა. და რამდენი თოჯინა გაქვს სახში? სახში თუ მიგიჩერებთ? აა სახში? ანუ გაკეთებული რამდენი? 8 მაქვს გაკეთებული, აქედან 6 გაყიდული. ვა. და დიდი თოჯინებია თუ? დაახლოებით ესეთი ზოგის. პირველ თოჯინას რო ვაკეთებდი, აა ფეხსაცმლის შეკერვაზე ძალიან ვიწვალე.
ეს მარჯვენა ფეხსაცმელი შევკერე, თუნდაც მომივიდა აზრა, რომ მარცხენა ფეხსაცმელი უკვე თამაშში ჩამესვა და მეთომოთა ხელი ფეხი იყო. გამორიცხული იყო მეორე ჩემკერე, ამდენად ისე პატარა ფეხსაცმელი მაგარიძნელი შესაკერი იყო. მე მგონი დიდიც, რთულია, მაგრამ პატარაც, ნუ ოცოში კაც კალაპოტი თან ფეხსაცმელს უნდა. დიდი ახლა გააშია, იმას ემხება ფეხსაცმელი, აქ შიგნიდან აქვს ეს ასე. ჩაძრა ხელოსანი. კურში. შიგნიდან შეგე. ცოტა დაბალიკაცი კი. სარგის რო გამოვიდა საწნახელივით. თქვენ დაგიწვიათ რამე ის? კი. აი ეს სულელურად რა მე რაღა და მე მარ. კი, სახე დამწვია ფთაში, მიუხედავად იმისა, ნიღაბიც მეკეთ დასრულიც ხონდა ყველაფერი. ჩამოვედი ოპერაციებს გა პაციენტმა შევხედა შე რაღა დაგემართა მართლა. ვინ გიმკურნალოთ? მეშიტო მეკურნალე. ერთ ალბინეზე. სარკეში მკურნალო. რამდენი გამოვართვით? მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე. დღეს გვაქვს რო ვიცოდით სტუმრად ვინ მოდიოდა, მაყურებლებს თხოვეთ რომ რამე შეკითხვა თუ გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით, გამოგვიგზავნეთ, განვიხილავთ და აი ახალი შეკითხვები ჩვენ გვერდზე გამოაგზავნეთ. ლაშა კიტია გვეკითხება. დეინერის ცეცხლი თუ არ წვავს, ლეღვის ნახარში შეუძლია რომ გადაიღოს. ანუ Game of Thrones თრონსის ქალბატონზეა. ქალბატონი გულისხმება, რომელსაც ის დრაკონის ცეცხლი არ წვავს თვით. არა, არც ერთ ცეცხლი არ წვავს. ხო, არა, შენ ხო არ გაქვს ნანახი და მაგრამ ხო ვიცი? დაგიზუსტე. წაკითხული გაზეთში. კროსვორდში. ანუ ლეღვის ნახაში თუ შეუძლია გადაიბლოს იმ ხალხს. მე მგონი შეუძლია. გავიცნოთ მაინც. მე მგონი ბოლო სერიაში ეკხდება, მაგით თავდება ამ ხელა სერია. მაგით ამარცხებს. კი. უ ისე ჩვენ არმიას უნდა ქონდა შეიარაღება. ლეღვის ნახარში. ლეღვის ნახარში რა. ისე საინტერესოა. ხო არც ერთ არმიას არა აქვს, მაგის საწინააღმდეგო. იყო შეიარაღებული. ქიმიური რაღა ჩაიწერება? ბაქტერიოლოგიურად არა. აგზალულია. ვა, ლეღვის ნახარში ბრძოლა აკრძალულია. ქიმიური იარაღი ბრძოლა. ქიმიური იარაღი. ანუ ის კაცი, ვინც ლეღვის ნახარში დამწვარი მოყავს, შეიძლება დაიჭიროთ. არა, ძალიან მაგარი რა არის იქიდან სტელსები. ქიმიური იარაღის დამზადება გამოყენების. ტერი რომ მოდის იქიდან სტელსით და შენ ახლა ლეღვის ნახარში დრო უდის პირდა. ესე ემალის ხობები. სამოღონდ კამუფლია ისინი. ლელიონიანი გვეკითხება, დამწრობის და შარდის ურთიერთკავშირი მითია თუ რეალობა? ნუ მანანებინებთ ჩემს ბავშვობას. ნუ ინანებ შენ ბავშვობას, გააგზე. ანუ შარდი დამწრობას არ შველის. რას შველის? მარა არ წვავს. უარეს არ დაგმართებს. კანონი დაგძალული არ არის. მაგრამ კონკრეტული ფისებები. მარა თქვენ არ ხსია მომლეთ? მერე მუშაობა. ფეგბურთი და პედიატრია. გამხელა დიაპაზონია, თქო წარმოგიდგენ. სადადე დავით. ო, რამდენი რამე სადადა დაკავებული. ფეგბურთი და კომაგები და დაიწყე. პირდაპირ მდუღარე წყალი რომ გადავივლოთ სასურველ შედეგს თუ მივიღებთ. ნუ თუ სასურველის შედეგი არის მოხარშვა, სიკვდილი. ა, ძალიან კაი დამწრობის ნატრი გვაქვს, მაგრამ ჯობია, რა ვიცი, ისე დასათვალიერებლად ისე მოვიდა. არა, მე როგორ შევთავაზებდი, იცით? ეხა იქ რო გადაივიდა სანამ მოიყვასან, ამა მობრძანდით და აქ ჩვენთან გადაყავთ. თუ პროფესიონალი გადამბლებები. პროფესიონალი გადამბლებები და ნიკა ბახბახაშვილი. ისეთი პაციენტი უყოლიათ, რომელსაც პირველი ღამის შემდგომ მოუმართავს დამწრობით. ეგეთი პაციენტი არა, მაგრამ ყოვლია პატარძალი, რომელიც ქორწილში, საკუთარ ქორწილში დაიწყო. უცნაური ცეკვა ჰქონდა, აი მას დაასხავენ ხოლმე, სპირტსო დაასხავენ ხოლმე, წრეს და შუაში რო ცეკვავენ რა და ეს პატარძალი ეტყობა გამოიქცა და ფეხი აუსრიალდა და ზურგით დეკოლტე ეცვა და ზურგით ამ ცეცხლზე გასრიალდა და ახლობით 70 კაცი მოყვა. ცეკვა თამაშით. ამწობის ცენტრი და ცალკე სიძენერიულობდა, ნუ საკმაოდ გადარჩება რა. ხო და აი ეს დღესასწაულები როგორ გქრათ? ჭია კოკონა. ჭია კოკონას.
აღარ არის ჭიაკოკონობა, იმიტომ რომ როგორც კი აიგძალა, ცესხლის დანთება და უკვე ფულად ჯარემა ადმინისტრაციული აიგძალა, ხო, ხო. თან ისედაც წარმართული ისაა. წელს ქონდა ერთ შემთხვევა, რეგიონიდან ყავდა ის ბავში, საშინელება ხდებოდა ხო, დამწრობისთანში დაახლოებით 40-50 პაციენტი მაგას ყავდა ხო, დრო საბურავებს ანთებდნენ. კვამლი არ ჩანს რომელი ბავში საიდან ხდება. რაღა ბავში დიდებს ყავდა ხა, ჩო. ერთმანეთს ეჯახებიან. ერთმანეთს ეჯახებიან, თესხში არ გებია რა. ახალი წელია ხო კიდე სახიფათო პერიოდი მაგა. ახალი წელი ხო, ჩვენ ოჯახში ტრადიცია გვაქვს აივანზე არც გავდივართ, არც ვიხედებით, იმიტომ რომ არ არის ეს საფრთხო. მე ნაძვის ხესაც არ ვდგა. მაინც რაღაც განათება არის დრო. ხესაც არ გიღება, რისი გეშინია მაინც. ეკარდას უაწერია რომ 100 მეტრზე ადის და 30 მეტრის რადიუსით ცოცხალი არსება არ უნდა იყოს ხა დიდ ოთახში რომ გაუშვებ ბავშვები დარბიან ახლა არც უნდა გაიკვირდეს ვიღაცა დაზიანდეს აი ის არ არის საშიში ამიტომ ჩოქსვის ორი ხოლმე რა აი 90 წლის ადამიანს რო 90 სანთლიან ტორც ჭუკნია ფაქტობრივად ხანძარი მეაქვს ტკბილი ხანძარი და ის ვერ ჩააქროს ეს როგორ ეგეც უნდა აიგრძალოს რა როგორც ის ჭიაკოკონობა. გუგა ხამხაძე გვეკითხება ულვაშებს როგორ იყენებს? აა თვითონაც უნდა ეტყობა. აა ულვაშებს ეთიკურს ქუჩაში ვიდიოდი და პედაგოგი ჩემ მეუღლეა. ოც მამაკაცმა გამარჯობოთ. ბატონო გუგაო, რა პატარა ქონია ცოტა დავიწაბეთ ძალიან და ულვაშები ტელევიზიით უფრო დიდი ჩანსო აშკარად. მაყიშვილი საბა გეკითხება. ადამიანი რამდენ გრადუსზე იხარშება? და რამდენზე იწვება? ეს თავაზუსტად. და მარინადიც რომ მივაყოლო. იხარშება, ანუ წყალში? სადღაც 43 გრადუსის მერე ზიანდება ჩვენი უჯრედები, უბრალოდ გააჩნია კონტაქტის ხანგრძლივობას. ეს წყალის თუ მზის? წყლის. წყლისა გახურებული საგნიც. ეიცა 43 გრადუსიან აბაზანაში რო ჩავწვე, ნელ-ნელა მოიხარშე. დროს გააჩნია რამდენი ხანი მო. დიდი ხანი თუ იქნები? ანუ 43 გრადუსი და ხდება ნელ-ნელა დაზიანება. ო. ნუ ნახოთ. ეს ვერ გაურიცხენ მეუვიდა ეს ახლა 42-ში წავლილ ხარ და ეს 1 გრადუსი რა უნდა იყოს? 42 მქონია. ლუკა დავლაძე. მზისგან დამწრობისას ფუთკები რომ იცის? მაგას რომ გახეთქა, მტკივნეულია? უიდენა. მახსოვს ბავშვობაში ჩემ ძმას გავუხეთქე, გამაბრაზა და ისტერიკებში ჩავარდა. ვითომ ძალიან ეთკინა. ანუ არ ჯერა. და ფერისტი ძმა. ის გამოქეკვას აპირებს. თუ ფუტკის დაზიანება არ არის მტკივნეული, მაგრამ ისე მთლიანად მოცილება სასიამოვნო არ არის. გააჩნია მარტო ეს ფუტკი მარტო გავუხეთქა თუ ჩამოაცალა კიდევაც. დიდი ბლიაძე გვეკითხება. ის სილიკონის იმპლანტები რა ტემპერატურას უძლებს? რები? ის სილიკონის იმპლანტები. ის. ა სილიკონის იმპლანტებს რო იდგავე? ოღონდ ის. ის. ალბათ, ნუყოსში ძალიან უნდა მოინდომო, რომ დამწრობისგან სილიკონის იმპლანტები დაიზიანო. ეგეთი შემთხვევა არც ხონია, რომ სილიკონი დაიზიანო. ანუ აი სულ დამწარი ადამიანი რომ მოაქვს სილიკონები მთელია. სახი აღარა კუჩები არ. კაი, გიგი არ ყოფილა საშიში. შემდეგი კითხვა. გიორგი ურთმელიძე გეკითხება. პატა იმნაძე მოერევა ვირუსებით თუ გუგა ქაშიბაძე ნახარში? იცნოთ? კი. პატა იმნაძე. პატა მოერევით? პატა მოერევა. ვირუსებით? ვირუსებით. უნებრივია. ატა იმნაძე ის არის ხო ჯა დაავადების კონტროლის ცენტრი დაავადების კონტროლის გრიპების სეზონი რა შემოდის და რაღაცნაირი სახელია იმის თანამდებობის დაავადების კონტროლის ცენტრი ისეთი რომ გაშინებს რა ესე გონია რომ შეუძლია ის არის გაკონტროლო მიუშვას და შეუძლია აუწი გიმატოს და რა წესიერად თორე გამოუშვი ხო ბიჭები და ერთ კაც რო აქ ჩაბარები სასახებით რა არის? გური გაბადაძე გვეკითხება, ლეღვის ნახარში რაიმე სვეცკი ვარიანტი არსებობს? ანუ ეს სუბოლოს ვინც მოვიდა, იმას რა მეთოდი ქონდა გამოყენებული ალბათ. არა, არა, ლეღვის ნახარში არა და აი რაღაცა სვეცკი რა. ანანასის მაგალითად რა. ავოკადო.
Mangos. Ჯეჯე ჩაუცვლელია, ლეგვი, მაინც. Mangos ნახარში. ანუ მეც მივაწვეთ რა, გური. არა, არა, რაღაცა მოვიფიქროთ რა, Mangos ნახარში. ზეითუნის ზეთითა და პიკანტური. და ტეკილა თქვენს დამწრობას უფრო პიკანტურს და. ხო, ნუ ხარ. სადღე შარდით გაწუწული რომ მიდიხარ და სად ტეკილის არომატით. თეიმურას დეკანოსიძე გლობალურ დათბობაზე რას ფიქრობს? მაინც ტემპერატურასთან აქ გავა. მაგარი კავშირი იყო, მაგრა ხედავს. 43 გრადუსამდე არ გვეჟინია. მე სად მივდივარ? არა, ნუ თქვენი ბიზნესისთვის კაია, ხო თქვენი საქმისთვის? ჩემი ბიზნესისთვის? აი, ამ დამწრობის ამბებისთვის. ნუ ყოველ შემთხვევაში სამთავში ძალიან ხშირად თბილისში თოვლი მოდიოდა, ხო, რაც ძალიან ახარებდა რა. ალბათ. ეხლა აღარ მოდის თუ. აი, გადის იქით. წყარი ჭამეისკენ და არის და სამსახურს კარგავთ სამაგიეროდ. თოვს ნერვიულობ. კაცო თოვლია, გაყინვებიც ამისი არა. გაზაფხული შემოდგომა არა. აი, ხარზე გინდათ რა. ვალში ჩაყოლი მტვერი რა. წვიმაზე, წვიმაზე. რამე ისეთი ცენტრი არის და ზეთყვილი ხალხი რომი ხა? ნარაკუნები რო არის? ჩალურჯებულები. კაი, მე მგონი ამოვწურეთ ამ სეზონზე, ახლა ნახოთ. ეხა თუ კიდევ ვერ მედაიწვა ხო? არა, აუწურეთ. ეხა თუ კიდევ ვერ მედაიწვა, მე უკვე გამოსულები უნდა დავიწყოთ რა. არა, მე გერბზე ჩავამატოთ რა, ეხო. ორი ლომი ხო დგას და ცეცხლს უშვები. რაღაცა უკვე ეროვნულია. ან გერბზე ჩავამატოთ ლეგვის ნახარში და გადახაზული. ესეთი იქნება. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ დასტუმრად. და დიდი მადლობა. ჯანმრთელობას უსურვებ თქვენ პაციენტებს. ჩვენს გემშვიდობელი დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამით დამთავრებულია. მომავალ 4 შაბათს 23 საათზე და 30 წუთზე ტრადიციულად ჩვენ ვიქნებით ეთერში და ტრადიციულად კრისტალბეთი იქნება ჩვენი სპონსორი.